უკრაინის ორესამდე მეათე კლასელ საქართველოში წარმოებული კომპიუტერები განათლების მინისტრმა დიმიტრი შაშკინმა და თბილისის მერმა გიგი უგულავამ გადასცეს. კომპიუტერები ის მოსწავლეები დასაჩუქრდნენ, რომელთაც 2010-2011 წლებში წარჩინები დაამთავრეს სკოლის საბაზო საფეხური. მოსწავლეთა წახალისება პრეზიდენტის ნაციონალური პროექტის ჩემი პირველი კომპიუტერის ფარგლებში ხორციელდება და მისი მიზანია ხელი შეუწყოს მოსწავლეებში მოტივაციის ამაღლებას. განათლების სამინისტრო წელს საქართველოს მასშტაბით კომპიუტერებით სულ 1108 წარმატებულ მოსწავლეს დააჯილდოვებს. რაც არ უნდა უზრუნველყოფილი ოჯახებიდან იყოს, რაც არ უნდა ბევრი შესაძლებლობა ჰქონდეს. საბოლოო ჯამში მაინც საკუთარი თავის იმედად იყავით. საკუთარი თავის იმედად, იმიტომ რომ ქვეყანა განიზომება ერთი რამით, რამდენად აძლევს თავის მოქალაქეებს თანაბარ შესაძლებლობას. ჩვენი ამოცანა არის, რომ ყველა თქვენთაგანს ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობა. თანაბარი შესაძლებლობა სწავლის მიღების, თანაბარი შესაძლებლობა გამოცდებზე, ზედმეტი არაფერი არ იყოს საჭირო, რაც დიდი ბრძოლის შედეგად მიღწეულია, მაგრამ ამას შენარჩუნება უნდა და ეს თანაბარი შესაძლებლობა სახელმწიფოს მხრიდან იძლევა იმის საშუალებას, რომ თქვენ თქვენი უნარჩვევებით, ნიჭით და შრომის უნარიანობით გაასწროთ სხვას. ძალიან გამიხარდა ეს საჩქარი, დიდ მადლობას განათლების სამინისტროს. ეს გარდა იმისა, რომ გამოგვადგება დიდ სტიმულს და გვაძლევს არ მარტო ჩვენ, არამედ ჩვენ თანატოლებს მოგვაძლევს ჩვენ. როდესაც არის ჯანსაღი კონკურენცია, ყოველთვის ქვეყანა ვითარდება და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ბავშვებს ან შესაძლებლობა და თავისი შრომა და სწავლა მათთვის არის შრომა. დაუმტკიცონ საზოგადოებას, რომ ისინი არიან საუკეთესოები, დაუმტკიცონ მშობლებს, სკოლას, რომ არიან საუკეთესოები და თავისი შრომით მოიპოვონ ესეთი წვლილი.